საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციამ პროექტის მდგრადი ბიზნეს პრაქტიკა ჩვენი ევროპული გზისკენ ერთწლიანი შედეგები შეაჯამა. პროექტი დამსაქმებელთა ასოციაციის შესაძლებლობების ზრდა გაძლიერებაზე იყო ორიენტირებული და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული რეფორმების ხელშეწყობასაც ისახავდა მიზნად. პროექტის ფარგლებში ასოციაციის წევრი კომპანიებისთვის საკანონმდებლო სიახლეებისა და ევროკავშირის მოთხოვნებთან დაკავშირებით გაიმართა ტრენინგები, საერთაშორისო ვიზიტები ევროკავშირის სტრუქტურებში და ცნობიერების ამაღლების სხვადასხვა კამპანია. გარდა ამისა, შეიქმნა მობილური აპლიკაცია, რომლის მიზანია გაუმჯობესოს კომუნიკაცია ასოციაციის წევრ კომპანიებს, სოციალურ პარტნიორებსა და სხვა დაინტერესებულ მხარეებს შორის. ასოციაციამ ახალ გამოწვევებზე საპასუხოდ შეიმუშავა ახალი სტრატეგიაც, რომელსაც წევრების შართულობით 2027 წლამდე განახორციელებს. ენისეილი მობილური აპლიკაცია, რომელიც ყველა ფასდაგლებას ერთ სივრცეში აერთიანებს, რას თავაზობს ქართული სტარტაპი მომხმარებლებს და რას გულისხმობს აპლიკაცია, ენისეილის დამფუძნებელი ნათია ეჯიბაშვილი გვეტყვის. ეს დღე ჩვენი სტუმარია. გამარჯობა ნათია, მადლობა სტუმრობისთვის. მოსალმებით ქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ ენისეილის შესახებ უფრო თქვენი მაყურებლისთვისაც მეტი ინფორმაცია მოგვეწოდებინა და გაგვეცნო, ვინაიდან სულ ახალი აპლიკაცია არის ჩაეშო 1 აპრილიდან და მოკლედ ენისეილი რამდენიმე თვის ხარ? რამდენიმე თვის? კი ბატონო. და საინტერესოა ნათია, რომ გვითხრა, რომ რითი არის განსხვავებული ეს აპლიკაცია, იმიტომ რომ ყველა ვიცით, ყველა მომხმარებლები ვართ მეტნაკლებად ფასდაკლების პლატფორმების და არაერთი ასეთი პლატფორმა არსებობს, ხო? ამ ბაზარზე, მაგრამ აი თქვენი პლატფორმა რითია გამორჩეული და მომხმარებელი რას ნახავს ამაზე? ენისეილი არის მობილური აპლიკაცია, რომელიც საქართველოში არ არსებობს, ან ქართულ ბაზარზე. ეს არის პირველი. იდეა გაჩნდა დაახლოებით პანდემიის პერიოდიდან, აი როდესაც ფასები ძალიან სწრაფად გაიზარდა და საჭიროება გახდა რაღაც ყველას ბიუჯეტს რომ შეეტყო და საჭიროება გაჩნდა რომ პროდუქტი შეგვეძინა უფრო მეტად ბიუჯეტურად და ფასდაკლებებით გვესარგებლა. როდესაც გადავხედეთ ჩვენ ქართულ ბაზარს, აპლიკაცია როგორც ასეთი, რომ ერთ სივრცეში, ერთ პლატფორმაზე ყოფილიყო ყველა ფასდაკლება გაერთიანებული, არ არსებობდა და შემდგომ ნელ-ნელა დაიწყეთ უკვე ამ იდეის განხორციელებაც. როგორც უკვე აღნიშნე, 1 აპრილიდან ჩაეშო აპლიკაცია, თუმცა მიუხედავად ამისა, უკვე 1000-ზე მეტი გადმომწერი ყავს აპლიკაციას. მომხმარებელს აპლიკაციაში დახვდება მხოლოდ და მხოლოდ ფასდაკლებული შეთავაზებები და პროდუქტი. ყველა, აი მთელი ქვეყნის მასშტაბით რა ფასდაკლებებიც აქვთ კომპანიებს, თქვენ ამას უყრით თავს ერთ სივრცეში, ერთ აპლიკაციაში. და აი რამდენ კომპანიასთან თანამშრომლობთ უკვე და გაქვთ თუ არა რაიმე პრიორიტეტული მიმართულებები, თუ არ აქვს ვთქვათ პროფილს მნიშვნელობა კომპანიის? ამ ეტაპზე ჩვენ თანამშრომლობთ, მიუხედავად იმისა, რომ სულ ახალი დაარსებულები ვართ, 18 კომპანიასთან ბიზნეს პარტნიორი ყავს, რომელთა პროდუქციაც უკვე აპლიკაცია არის განთავსებული და მომხმარებელს შეუძლია რომ შევიდეს, გადმოწეროს აპლიკაცია და იხილავს ამ შეთავაზებებს. ამ ეტაპზე ჩვენ ორიენტირებულები ვართ სწორედ ამ პარტნიორების მოზიდვით, რომ მომხმარებელს სრული პროდუქტი შევთავაზოთ და არა ცარიელი აპლიკაცია. აპლიკაცია ხელმისაწვდომი არის როგორც iOS-ის, ასევე Android-ის მომხმარებლებისთვის. სტანდარტული პროცედურა არის დაინსტალირება, ერთადერთი რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, რომ როდესაც მომხმარებელი გადმოწერს ამ აპლიკაციას, აუცილებლად ყველამ გაიაროს რეგისტრაცია, რათა ქონდეს ყველა ქმედების განხორციელების საშუალება, რასაც ჩვენი ენისეილის აპლიკაცია იძლევა. აქ ქმედებაში იგულისხმება სასურველი, კი ბატონო, სასურველი მაღაზიის ან კომპანიის გამოწერის ფუნქცია, რათა მისი მიმდინარე ფასდაკლებების შესახებ მუდმივად ქონდეს მომხმარებელს ინფორმაცია, ასევე სურვილების კალაჩი, სასურველი ნივთის მოთავსების საშუალება და ყველა ყველაზე მთავარი ნივთის დაჯავშნის. აპლიკაციაში ნივთის შესყიდვა, ნებისმიერი სააქციო შეთავაზების შესყიდვა არ ხდება, ხდება მხოლოდ ამ ეტაპზე, ხდება მხოლოდ დაჯავშნა. თუმცა ძალიან კომფორტულია ესეც იმ კუთხით, რომ როდესაც დაჯავშნის ღილას გააქტიურებს, ეს ჯავშანი ავტომატურად იგზავნება კომპანიის წარმომადგენელთან, მაშინვე ხდება მომხმარებელთან დაკავშირება კომპანიის წარმომადგენლის მხრიდან და მომხმარებელი სასურველ შეთავაზებას იძენს უშუალოდ
უშუალო ამ კომპანიისგან. ხშირად გვისვამენ ამ კითხვას, გონიათ რომ ფასებს ჩვენ განვსაზღვრავთ ჩვენი ინსელის გუნდი და ეს ასე არ არის, ანუ თვითონ ის მაღაზია თუ კომპანია, ანუ რა ღირებულებასაც ადგენს, რასაც თავაზობს მომხმარებელს, ზუსტად ის შეთავაზება დახვდება მომხმარებელსაც აპლიკაციაში. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ იცოდეს კარგად მომხმარებელმა, რომ მხოლოდ დაჯავშნა ხდება თქვენი აპლიკაციის მეშვეობით და არა შეძენა. არამედ შუამავალი რგოლის ფუნქციას ასრულებს. გეგმებში რა გაქვთ? აი, რამდენიმე თვის ხართ შენ, მაგრამ აი, როგორ წარმოგიდგენიათ ერთი წლის თავზე, ვთქვათ, რა მოცულობის მასშტაბებზე უნდა გახვიდეთ? და ხომ არ აპირებთ, რომ საქართველოს ბაზრის რაღაცნაირად მოთხოვნის შემდეგ და აქ საკუთარი ადგილის დამკვიდრების შემდეგ მოსინჯოთ ძალები უკვე საზღვარგარეთაც? მოგახსენებთ. რა თქმა უნდა, სამომავლო გეგმებში პირველ რიგში ჩვენი მიზანი არის, რომ ბიზნეს პარტნიორების რაოდენობა გაიზარდოს, რათა უფრო, ანუ ჩვენთან აპლიკაციაში საკმაოდ ბევრი კატეგორია არის წარმოდგენილი, თუმცა ბევრი მათგანი ამ ეტაპზე ცარიელი არის, ანუ ნული აქცია არის მითითებული და სწორედ ეს არის მიზანი, რომ ბევრი მრავალფეროვანი არჩევანი შევთავაზოთ მომხმარებელს. ერთ-ერთი მიზანი სწორედ ესეც იყო, რომ ყველა ასაკისა და გემოვნების ადამიანზე ყოფილიყო გათვლილი აპლიკაცია. შესაბამისად, ჩვენი უმთავრესი მიზანი არის ის, რომ ყველა კატეგორია ავითვისოთ და რაც ყველაზე მთავარია, მთელი საქართველოს მასშტაბი მოვიცოთ, რომ მხოლოდ თბილისში მცხოვრებ მომხმარებას არ ქონდეს ხელმისაწვდომობა, არამედ საქართველოს მასშტაბით ყველა ქალაქში მცხოვრებ მოსახლეობას. ადვილად წამოვიდნენ ის კომპანიები თანამშრომლობაზე? ენდობის მოპოვება რამდენად მარტივი იყო? ხო, ვერ ვიტყვი, რომ ადვილად. ახლაც აქტიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს, თუმცა ზოგიერთი მათგანი ცოტა ისჭვის თვალითაც კი გვეყურებს, იმიტომ რომ მესმის მათი ძალიან კარგად, საერთოდ არ ცმენიათ ჩვენი აპლიკაციის შესახებ. თუმცა ახლა გაიგებენ, კი ბატონო. და დაველოდებით შედეგებს, როგორ დასრულდება მოლაპარაკებები. წარმატებებს გისურვებთ, ნათია. ჩვენი სტუმარი იყო ენისეილის დამფუძნებელი ნათია ეჯიბაშვილი.